ბიზნესი კადრებს ეძებს, მათ შორის დასაქმების ფორუმებითაც საქმიანი წრეების. ერთ-ერთი მთავარი სამიზნე ახალგაზრდები არიან, სწორედ ამიტომ პოტენციური დამსაქმებლები პოტენციურ თანამშრომლებს უნივერსიტეტებში ეძებენ. რობაქიძის უნივერსიტეტმა დასაქმების სამდღიან ფორუმს უმასპინძლა, სადაც 30-მდე საჯარო და კერძო ორგანიზაცია მონაწილეობდა. ბაზარზე კადრების დეფიციტის ფონზე გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტმა სამდღიან დასაქმების ფორუმს უმასპინძლა. სტუდენტებს საშუალება ჰქონდათ ერთ სივრცეში თავმოყრილ რამდენიმე კომპანიიდან მისთვის ყველაზე სასურველი ვარიანტი აერჩიათ. ფორუმი ღია იყო სხვა უნივერსიტეტის სტუდენტებისთვისაც. პლატფორმაზე დამსაქმებლის რანგში წარმოდგენილები იყვნენ როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო კომპანიები და ორგანიზაციის წარმომადგენლები. ორგანიზატორების ინფორმაციით სტუდენტების მხრიდან დაინტერესება საკმაოდ მაღალი იყო. ყველას ეძლევა შესაძლებლობა მისთვის სასურველი სამუშაო გრაფიკის, ანაზღაურების, დამატებითი პირობების მქონე კომპანიასთან მივიდეს, გაესაუბროს, შეუთანხმდეს დასაქმებაზე, თავის მხრივ დამსაქმებელიც რადგან არჩევანი დიდია, საუკეთესოებს არჩევს და ეს არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა სტუდენტებმა და დამსაქმებლებმა იპოვონ ერთმანეთი. კომპანიების სტუდენტებით დაინტერესებას ისევ სტუდენტების ინტერესებს უკავშირებენ დამსაქმებელი. ამბობენ, რომ ზადარიან ახალ კადრებს მთლიანად მოერგონ. მათ სამუშაო ადგილი საცხოვრებელი ლოკაციის მიხედვით განუსაზღვრონ და გაითვალისწინონ მათი სალექციო განრიგიც. წარმოდგენილი კომპანიების ნაწილი სტაჟიორებს ეძებს, ნაწილი კი სტუდენტებს კვალიფიკაციისა და ცოდნის მიხედვით უკვე პირდაპირ კონკრეტულ ვაკანსიას თავაზობს. დამსაქმებლის შემოთავაზებული ხელფასები 200 ლარიდან იწყება და რამდენიმე 1000 ლარამდე ადის. ჩვენთან სტუდენტებს შეუძლიათ სტაჟირებიდან დაიწყო და უფრო და უფრო მაღალ პოზიციებზე განვითარდნენ. გარდა ამისა, სტაჟიორებს საშუალება ექნებათ მაქსიმალურად იყვნენ ჩართული, ვთქვათ, ორგანიზაციის ყოველდღიურ საქმიანობაში, აქტიური შეხება ჰქონდეთ მოქალაქეებთან და გარდა ამისა, ყოველდღიურ რეჟიმში, ყოველკვირეულად ტარდება ტრენინგები იმ კანონმდებლობის მიმართულებით, რასაც ვთქვათ, ყოველდღიურად მომსახურებას უწევენ ჩვენი თანამშრომლები იუსტიციის სახლში შემოსულ მოქალაქეებს. ეს იქნება საჯარო თუ სამოქალაქო მიმართულებით. ვეძებთ მუდმივად ახალ თანამშრომლებს და სხვადასხვა მიმართულებით, რა თქმა უნდა. შესაბამისად, ჩვენთან დასაქმებულ თუნდაც სტაჟიორს საკმაოდ დიდი შანსი აქვს, რომ დასაქმდეს ჩვენს საკმაოდ მეგობრულ გუნდში და ამ მიმართულებით განვითარდეს. როგორც ჩანს, დასაქმებისა და სტაჟირების მსურველი სტუდენტების მხრიდან დაინტერესება ფორუმზე ძალიან მაღალია. ახალგაზრდების მხრიდან მათზე მორგებული გრაფიკი საკმაოდ მიმზიდველად ჟღერს და კომპანიებს მსგავს ღონისძიებაზე მეტი აქტიურობისა და ჩართულობისკენ მოუწოდებენ. დამსაქმებულების მხრიდან იყო საკმაოდ კარგი შემოთავაზებები, ვინაიდან ისინი გვთავაზობენ მორგებულ გრაფიკს და ანაზღაურებასაც, რაც ფიქრობ, რომ ყველა სტუდენტისთვის არის ძალიან კარგი საშუალება, რომ რაიმე სტარტია იღო და შემდეგ განვითარდა შენს პროფესიაში. დამსაქმებელი, როგორც ასეთი, მთავაზობს სტუდენტურ მორგებულ გრაფიკს, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში, რომ უნივერსიტეტთან შევათავსო ეს ყველაფერი და ანუ პროფესიისთვისაც ჩემი აზრით ძალიან კარგი წინსვლაა. იმის გათვალისწინებით, რომ კომპანიები კადრების დიდ დეფიციტს განიცდიან, დასაქმების მსგავს პლატფორმებს უახლოეს მომავალში კიდევ ბევრ სახელმწიფო თუ კერძო უნივერსიტეტებშიც ვიხილავთ.